İslandiyas prezidentis vizitis parlebşi gaimarta şexvedra energetikis ministrtan da aseve biznesis tsaromadgenlebtan çuen visaobre dziritadat svasva mimartulebi tanamshomlobis shesazelobebze çuen ukve gok tsarmatebuli tanamshomlobis magalitebi islandiyuri kompaniebi dges sakartveloshi hidroenergetikis mimartulebit akhortselebin investitsiebs da matak tsurvili rom es investitsiebi gaizardos amitom çuen visaobret sakartveloshi energetikul proyektebze potentsial არამ მხოლოდ ჰიდროელექტროენერგიის მიმართულებით, არამედ სხვა განახლებადი წყაროების მიმართულებითაც, ეს იქნება მზე, ქარი, ასევე გეოთერმული ენერგიის გამოყენება. ამ კუთხით ჩვენ გვექნება მჭიდრო თანამშრომლობა გამოცდილების გაზიარების კუთხით. საქართველოს გარკვეული პოტენციალი აქვს გეოთერმული ენერგიის გამოყენების და ისლანდია არის ყველაზე წამყვანი ქვეყანა, რომელიც ძირითადად ენერგეტიკული კუთხით იყენებს გეოთერმულ ენერგიას, მაგრამ ზუსტად ბუნებრივი თბილი წყლები გამოყენებულია სხვა ბევრი მიმართულებითაც და საქართველოში ამ ტექნოლოგიების შემოტანა ასევე ძალიან საინტერესო იქნება. ისე რომ ეს თანამშრომლობის მიმართულებები საბოლოოდ აისახება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმში, ასევე გაფორმდება ინვესტიციების დაცვისა და ხელშეწყობის შეთანხმება და ეს უნდა იყოს ფორმალური წინაპირობა, რომ წავახალისოთ ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური ურთიერთობები.